Genderului cotireba ucmdeba. Girchis inițiativa rom saarchevno siebis shedgenis dros genderuli kvotebi moixnas sakartvelos parlamentshi daachkarebuli tsesit ganixileba. Sakitxs mkhars uchers saparlamento umravlesobats. Jer kidev mokmedi kanumdeblobit ki saparlamento archevnebistvis shedgenil partiul siashi sul mcire 4 dasakhelebuli kandidatidan erti mains khali unda qopiliqo. Nino Samqurashvili moguqoba am temaze upro vtslat. Nino, rogoria inițiativis avtorebisa da kartuli usnebis pozitsia genderuli kvotebis gaukmebastan dakavshirebit. Da, შეიძლება ითქვას, რომ გირჩი და ქართული ოცნება დღეს ერთ პოზიციაზე და ისინი ამტკიცებენ იმას, რომ ახლა ეს ყველაფერი ქალთა კვოტირების საკითხი არანაირად არ არის საჭირო. იაგო ხვიჩია თავსიმართლებს და აცხადებს იმას, რომ ყოველთვის გირჩებს ჰქონდათ მსგავსი პოზიცია, ამასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოში იბრძოდნენ და ეს ყველაფერი იყო დისკრიმინაციული მიდგომა, რადგანაც ქართული ოცნების არგუმენტი ამ შემთხვევაში და გირჩის, რომელიც კანონპროექტის ინიციატორია, არის ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში საპარლამენტო თუ საკრებულო სიაში ქალები უნდა ხდებოდნენ იმის დამეხადვით, თუ რა დამსახურება აქვს მას, რამდენად პროფესიონალები არიან და არა იმის ნიშნით, რომ ისინი არიან ქალები. სწორედ ამიტომაც მათი მტკიცებით არის ეს გადაწყვეტილება მიღებული და ქართული ოცნება ამტკიცებს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება არ მიიღეს მათ იმის გამო, რომ სიაში მოხვდნენ მათთვის სასურველი დეპუტატობის კანდიდატები, მათ შორის არაერთი მილიონერ დეპუტატზე გაკეთდა ამ დროისთვისაც აქცენტირება და მართველი პარტია ამტკიცებს, რომ რეალურად მათი მიზანი ეს არისო, რომ ეს დეპუტატები, რომელთან მიმართაც აქვთ ანგარიშვალდებულება, სიაში მოხვედრილიყვნენ. ამისთვის გადამწყვეტი არ არის აქ იქნება ქალი თუ კაცი, დაიწყეს რაღაც ფულის ტომრა კაცები თუ რაღაც ასეთი ტერმინების, სექსისტური ტერმინების გამოყენება და სტიგმატიზება პოლიტიკოსი კაცებისა, რაც არ ვიცი ხა როგორ შეიძლება ადამიანი საუბრობდე ერთის ხრი ხალთა უფლებებზე და მეორის ხრი და საუბრობდე რომ თქვა ჩემი სექსიზმი იყოს გამოწვევა, მეორის ხრი თავად იყო სტიგმატიზების ავტორი და სექსისტური გამონათქვამების ავტორი. თქვენ რასაც მაშინ ვამბობდით, ის აღმოჩნდა მართალი და აღმოჩნდა რომ კანონში ამას ცვლილების შანსი გაჩნდა. მე უარი რატო უნდა ვთქვა, რამე ხوار შეცვლა ჩემ თავში, როგორც ადრე არ მომწონდა კვოტები, ისე არ მომწონს კვოტები. როგორც მაშინ ვიბრძოდი, ისე ვიბრძვი ახლაც. ქართულ მომწონებამ თავის დროზე ცდარი გადაწყვეტილება მიიღო, ამის გამო მე სწორი გადაწყვეტილებაზე უარი რატო უნდა ვთქვა. და ზოგადად, ანუ ჩემი აზრით, კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი ოპოზიცია სინამდვილეში რაღაცა უაზრობებზე კი არ იყოს აყოლილი, არამედ მართლა ლოგიკურად მსჯელობდეს ასეთ დროს. Რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართული ოცნების მხრიდან ეს, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და გირჩის ხელით აკეთებენ ახლა აი ამ სასურველი შედეგი, რომ მიაღწიონ ამ ყველაფერს. და ოპოზიციის მთავარი არგუმენტი, რის გამოც ახლა ქართული ოცნება კანონმდებლობას ამგვარად ცვლის, არის ის, რომ მაჟორიტარული სისტემა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე იქნება გაუქმებული და შესაბამისად ოპოზიცია ამბობს, რომ ქართულ ოცნებას ძალიან ბევრი დეპუტატი, რომელიც არის შეძლებული მილიონერი დეპუტატი, რჩება პარლამენტის გარეთ, რადგანაც კვოტირება მოითხოვს იმას, რომ ყოველი მეოთხე უნდა იყოს ქალის სიაში და სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას, რომ არ დარჩეს პარლამენტის გარეთ და საკრებულოების გარეთ ის პირები, რომლებიც არიან მათთან ანგარიშვალდებული, რომელიც ფინანსურად ეხმარება ქართულ ოცნებას, ამიტომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რაც მიიღეს, ეს არის კიდევ ერთი უკან გადადგმული ნაბიჯი ასეთი ყოთხეს განცხადებები, რომელიც კეთდებოდა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე, სადაც პირველი მოსმენით ამ საკითხზე იმშერეს მხარიც და ჭირეს და ახლა უკვე კანონპროექტი მზად არის საიმისოთ, რომ ის უკვე გავიდეს ხდომაზე. მაბნებლური გადაწყვეტილება ქართული ოცნების, რა მოიფიქროს, რომ გვერდი აუაროს ახალ კონსტიტუციურ წესრიგს მათ არ ყოფნით ადგილების სიაში, რომ ყველა თავისი ადგილობრივი კორუფციული გზებით გამდიდრებული ფეოდალი, რომელიც წინა არჩევნებზე მაჟორიტარებად ყავდა დარეგისტრირებული, ახლა როგორ მოახვედრონ სიაში, იმიტომ რომ დათვალეს საკმარისი ადგილები აღარ აქვს. ყოველი მეოთხე ქალი, ეს პოზიტიური დისკრიმინაცია არის მათთვის მიუღებელი, იმიტომ რომ ქალი უნდა ჩასვან და არა ვთქვათ ფულიანი ადამიანი, ხოლო გირჩის მთავარი პრინციპია, რომ ქართული ოცნება დაეხმაროს იმაში, რომ გადალახოს ბარიერი და გააასწრონ გირჩი მეტი თავისუფლებას. მათი ერთადერთი ამოსავალი არის, რომ დაჯაბნონ გირჩი მეტი თავისუფლება. მათ არც თანასწორობა დარდებთ, მათ არც არა ქალები, არც ბავშვები და არც პატიმრების ბედი არ აღელვებთ. ქალებს, როცა საჭიროა, იყენებენ, ალაპარაკებენ პოლიტიკურად, მათთვის სარგებლიანი რა არის, და მე უწევ ამ ქალებს
სულად უგულებელ ყოფენ და აიგნორებენ, ანადგურებენ იმას, რაზეც ამ ქალებს ალაპარაკებდნენ. ამაზე უკეთესი ილუსტრაცია იმის, რომ კაცები იღებენ გადაწყვეტილებებს და იყენებენ ქალებს თავენ პარტიებში, მე მგონი არ არსებობს. ოცნების თითოეული ამ გადაწყვეტილების მიღმა რეალურად დგას არჩევნების მოპარვის სურვილი. ამ გადაწყვეტილებებით ოცნებამ კიდევ ერთხელ დაგვიდასტურა, რომ არც მის სიტყვას და არც მის დაპირებას ფასი საერთოდ არ აქვს. დაგვიდასტურა, რომ ოცნება უკვე დამარცხებული პარტიაა, თუმცა როგორც ჩანს, მის ყველა წევრს ჯერ კიდევ არ აქვს გააზრებული ეს. მათივე პირობებს, ისევე როგორც კანონს უარყოფენ გამომდინარე იმ საჭიროებიდან, რაც ახლა არჩევნებში უდგათ და ის შიში, რომელიც დამარცხებას უკავშირდება. 30 ფეოდალი მაჟორიტარი ამ მოცემულობაში ვეღარ ხვდებოდა იმ პოზიციებზე, რა პოზიციებიც მათ ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე უნდა ქონოდა ციაში. შესაბამისად, აქ არის 30 ფულიანი კაცი სანაცვლოდ მათივე კანონის უკან წაღებული. ეს არის პირდაპირ ქართული ოცნების მხრიდან მომავალი მარცხის აღიარება, რომელიც მათ ელოდებათ არჩევნებში, და შიში იმისა, რომ მათი რომელიმე მდიდარი დეპუტატი კაცი დარჩება სის მიღმა. სწორედ ამიტომ დაიწყეს ქალების ჩაგვრა და დაიწყეს ადგილების გამონთავისუფლება კაცებისთვის. განცხადება გავრცელმა ქალთა კვოტირების საკითხთან დაკავშირებით სახალხო დამცველმა. სახალხო დამცველი ამბობს, რომ ის კანონპროექტი, რომელიც ახლა შეთავაზებული არის, ეს ყველაფერი დადებითად ნამდვილად ვერ შეფასდება. ლევანი ოსელიანი უარყოფითა დააფასებს და სახალხო დამცველის განცხადებაში ნათქვამი არის, რომ ქალები ყოველდღიურად აწყდებიან უხილავ ბარიერებს, რომელთა აღმოფხვრა და ქვეყანაში არსებითი თანასწორობის მიღწევა სავალდებულო გენდერული კვოტის პროპორციის დახვეწის და სხვა ხელშემწყობი ღონისძიებების განხორციელებითაა შესაძლებელი. დაგეგმილი საკანონ დაბლოცულებებით კი უგულებელ ყოფილია ქალების მრავალწლიანი ბრძოლის შედეგები და ვაუარესებთ თანასწორობის მისაღწევად არსებულ მექანიზმებს. ეს არის სახალხო დამცველის განცხადება, რომელიც დღეს გავრცელდა. რაც შეეხება ქალების კვოტირების შესახება, კანონპროექტი უკვე ინიცირებულია, მას აქვს დაჩქარებული წესი სტატუსის, რაც იმას გულისხმობს, რომ უკვე კვირის ბოლომდე, ამ კვირის ბოლოს სამივე მოსმენით ეს კანონპროექტი მიღებული იქნება და 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, როგორც იყო ნათქვამი, რომ ყოველი მეოთხე სიაში უნდა ყოფილიყო ქალი, ახლა ასე აღარ იქნება და ქართული ოცნება ამ ყველაფერს გააუქმებს.